მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ დავით ბოტკოველი და ერთგვარად მინდა ამ აა ისე ვთქვათ, ვიდეოში ცოტა შევაფასოთ მდგომარეობა, რა თქმა უნდა. აა ერთი მხრივ მე მдіໜ არის სიტუაციასთან დაკავშირებით რაღაც ინტერესოები ცხდება, რა თქმა უნდა. მეორე მხრივ ცოტა ავხსნათ კიდეც, ვთქვათ, ერთი ფigura графіკული ანალიზი, ეს არის სამკუთხედი ძალიან საინტერესო ფიгура არის, თუმცა ბევრ ახსნას რა თქმა უნდა, მე ვერ დავიწყებ ამ სემინარში გამამდინარე ურო რო არ მეყოფა, რატომ დაrestricted და ასე შემდეგ. და მე სამი მომენტი ეს არის, რომ გადავულო თვალი კლავ თავის დავატ ევროდოლარის წყელს და ბიტკოინს. და შესაბამისად შევაფასოთ თუ რა ხდება ახლა ამამდინარე სიტუაციაში. დავიწყოთ ჯერ პირველი შევაფასოთ შეთანხმແობა. შენ ევროდოლარი. დაუწყოთ ევროდოლარის წვლით, ტრადიციულად ამით ვიწყებდი ხორმე ჩემ ანალიზს და დაუწყოთ ევროდოლარის წვლით. ფაქტიურად, ის მომენტი, რაც თქვათ იყო და რაც მე წინა ზე, წინა ვიდეოში ვთქვი, ის მომენტი არის ზუსტად იგივე, ანუ არაფერი არ შეცვლილა ჯერჯერობით ბაზარზე. სცენარი არის სელზე, არანაირ ბაიზე აქ არ არის საუბარი. და შესაბამისად ველოდებით რომ ასე ვთქვათ ნიშნული ჩამოაერთ 12-მდე. ანუ ევროსფასი დაიკლებს კიდე 100 პუნქტით. ნუ ერთადერთი აქ ძინაობა რაც შეიძლება იყოს უბრალოდ ხარდაჭერა. აი ამ სულის twists, ესე ვთქვათ, ხელი შემშრელი ფაქტორი, ეს არის 1.13 ნიშნული. ყოველთვის გახსოვდეთ ერთ რამ, რომ რეალობაში, შესაძაც ბაზარზე ესე ვთქვათ сколько трейдерები ხორმე დებენ თავის პოზიციებს. ხშირ შემთხვევაში ხორმე არის ესეთი მომენტი, რომ ისინი დებენ ხორმე აი მრგვალ ციფრებ ზე. Ну მრგვალი ციფრები ამ შემთხვევაში ითולה როგორ? რომ მაგალითად 1.13.0, 1.13.25.0, 1.13.50.0, 1.13.75.0, მეორე 1.14 და ის დავა. რაတော့ ხდება ესე 1 მხრივე, იმიტომ რომ გადახურდაობა ძალიან მარტივი არის, ანუ გამოთवला ესე ვთქვათ, ძალიან მარტივიც არის და შესაბამისად მეორე ხრივი, იმიტომ რომ ეს ფსიქოლოგიაში ძდევს, რა თქოუდა, ადამიანის ფსიქოლოგიაშიც, იგივე რომ ავიღოთ აა თუნდაც დოლარი ლარის цყვილი, ხო? Ну, მოდი ესე ვთქვა, ხო? ეხლა მოقفებით სამნიშნულთან დაახლოებით. თუმცა, შესაძაც ვიყავით 3 და ну, არ ვიცი, 50-დან მე მგონი თუ არ ყופილოთ, უმერტმა დაგვიფაროს, რომ უფროზევით წავიდეს, რა თქოუდა. როდესაც ა ეს მაღალნიშნულზე ვიقفებოდით, რა თქმა უნდა ფსიქოლოგიურად ეს დამთრგუნველი იყო თავისთავად და შესაბამისად ხალხი ხვანერად მოქმედებდა. ეხლა სამნიშნულზე ვართ, ანუ რაღაცნაირად მყარდებით სამნიშნულზე და თუ დაბლა ჩამოვედით, არ არის გამორიცხული 2075 AMD-ს კი დავიდეთ. ნუ შეიხადოთ სიტუაცია საქართველოსში, მაგრამ რეალობაში ესეთი ნიშნულები, ნულოვანი ნიშნულები, ესა ადამიანის ფსიქოლოგია. აი, მახსენდება მაგათად პირველად რო დაიწყო ლარმა ერთგვარად დასუსტება და მიაღწია ორი და 50 ნიშნულს ხო ხალხი ჯავარდა პანიკაში. პირდაპირი გაგები ჯავარდა პანიკაში, მაგრამ აი 2 და 40-ზე მაგალითად ხალხი დედათ კი რეაგირებდა თავિસ્თავო, მაგრამ ესე ეს ასე არ რეაგირებდა. ამიტომ აი ესეთი ნიშნულებით საყურადღებოა თავિસ્თავო და ევროსთვის ახლა 113 ნიშнули არის საყურადღებო. გავარღობთ ამ ნიშნულს კვეიტ ა თავისთავად უფრო დიდი შანსია რომ 1.12-მდე ჩამოვიდეთ. ნუ ჯერჯერობით, ესე ვთქვათ, 1.13-ის გარშემო უმოძრაობთ. როგორც შეედავთ და ერო მოვნიშნოთ, დაახლოებით 1.13-ნიშнули არის აი აი დაახლოებით აი ეს ნიშნულია და თუ გავაყოლებს თვალს მთელ ეკრანზე, მשאვხას ნახავთ რომ საკმაოდ ესეთი კარგი ხარდაჭერის დონი აქვს, რა თქმა უნდა, ევროს 1.13 ნიშნულზე. ამიტომ მისი გარღვევი შემთხვევაში უფრო თავისუფლად წამოვა. ჯერ 112.50-ისგან, მე 112-ისგან, ну საერთო ჯამში 112-ისგან, მე მგონია რომ ჩამოვა და ну ჯერეს სურათი narchondeba, <throat> ну 셀ის სურათი ამ შემთხვევაში narchondeba. <tribute to> რაც ეხება ფუნტი დოლარის წყვილს. ვთქვით რომ იმყოფებოდა diapazonში. აი ესეთი флэтури diapazonია, ახაც diapazon ჯერჯერობით ვერ გავარგويت. ჯერჯერობით ვერ გავარღვიოთ, საკმაოდ საინტერესო სურათია 1 საათიან გრაფიკზე სფათაშორის. Ну სამწუხაროა, ახლა დღეს პარასკევია და თანღამია და აკე თანხის დადება დღეისთვის მოდი ესე ვთქვათ, არ ღერს. მაგრამ საერთო ჯამში გვაქვს ესეთი 2, ესე ვთქვათ, შეთანხმება ერთマネჯი ბაზრის. ეს არის პირველი რიქში, რომ მოყოფები დიაპაზონში, ბაზარი მოყოფება დიაპაზონში ზედა საზღვართან. დიაპაზონი მთლიანად არის 115 პუნქტი დაახლოებით. Ну 100 პუნქტი ჩავთვალოთ და დაგუფიქსირდა ესეთი, ვისაც გრაფიკული ფიგურები მოსწონს, ის დაინახავდა რომ დაგუფიქსირდა ესეთი გრაფიკული მოდელი ორმაგი სიმაღლე, რაც ერთგვარად მიუთითებს რომ ან მყიდოლებს აღარა წვთიクセვით აი ესე ვთქვათ შესყიდვა და 1000 რაღაც მიზეზით წარセოს, ან გამყიდველები არიან ძლიერები და უბრალოდ ბაზარმა ვერ დადაלחა მეორე ცდაზე. ესე ვთქვა, ნიშნული. ეს არის 1.36.35 ნიშნული. Ну 1.36 ნიშნული საერთო ჯამში და ისევ 1.35 36 ნიშნულის კვევიტ მოვეкетეთ. А ისoret ეს ეხლა რასაც ხედავთ, ზუსტად აი ეს მომენტი არის ერთგვარი დადასტურება. ანუ ბაზარმა გამოarღვია, მოდი დავაკვირდეთ კარგად, ხო? ბაზარმა ჩამოაყალიბა, ბაზარმა გამოarღვია, ბაზარმა გააკეთა რეტესტი. ეს არის ერთგვარი დადასტურება და თუ მაგალითად დაjdება აქ ამსკლეტის ან თელი, ამ შემთხვევაში შავი სანთელი, ან შეიძლება სანთლის კომბინაციაც იყოს აქ. გათვალისწინებული და ასე შემდეგ, ეს არის სიგნალი იმისა, რომ ბაზარი უფრო ქვევით ამოვიდრე ზევით წა да, შესაბამისად ამაზე რეაგირება ღირს, მაგრამ აქ ის არის კიდე ერთი, მაგრამ იხურება ბაზრები. უკვე 12-საც გადაცდა. ესეთი გვიანდელი ჩარტვა მაქვს, ესე იგი მიყვარს გვიანღამით ჩარტები და უკვე 14-საც გადაცდა და შესაბამისად აქ რაიმე ესეთი განსაკუთრებული აა ესე ვთქვათ ნაბიჯების გადადგმა არ ღირს, იმიტომ რომ არ ვიცი ჩაბატკურას რა მოხდება ისეთი და შეიძლება უშაბათ საერთოდ გებით გაიხსნას ზევით. ა მეতো ვერიდოთ ხოლმე ესეთ მომენტებს და შესაბამისად, ნუ დაველოდოთ ხოლმე ორშაბათ დღეს, სამშაბათ დღეს და ასე შემდეგ. ნუ ამ შაბათ კვირას ყოველ შემთხვევაში არ იმუშავებს ბაზარი და იმ კვირიდან ისევ განაახლებს შეიძლება ითქვას თავის მუშაობას და არის ეს რაღაცნაირად ესე ვთქვათ გულდასაწყვეტი. შემდეგი დოლარი კანადა, დოლარი კანადაც ასევე მოყოფებით დიაპაზონში. маграм. Ак არის ერთი ძალიან საინტერესო მომენტი და ზუსტად აი აქ უკვე უნდა გადავიდე ამ თემაზე, როგორც სამკუთხედი. და ძალიან კარგი შანსი დეტალი. აი ეს დეტალი არის ზუსტად სამკუთხედი ერთი მხრივ. და რატომ ვიძახე ამას? თუ დავაკვირდებით ჩვენ, ну, ქვედასაწყარს, радше ეხება, мод პირდაპირვე. ქვედასაწყარს радше ეხება, ქვედასაწყარე არის საკმაოდ მყარი. там ძтелობების მიუხედავად, აი ყოველ ჯერზე, როდესაც ფაქტიურად ჩამოდიოდა ბაზარი ქვევით, ძтелობების მიუხედავად, ბაზარი ვერ არღʷებს ქვედა საზღვარს. აი, რაც შეეხება ზედა საზღვარს. ზედა საზღვარზე კარგად თან შემდეგი რამ. და მე აქ გავავლებ კიდე ერთხას, რომ კარგად დავინახოთ, ხო? აი ამ მაქსიმალურ წერტილზე. ეს უბრალოდ აოსოვეხლა. ნუ დაახლოებით არის. 05 პუნქტით არის ესე ვთქვათ ისა 10-მდე. აი, ქე დასაზღვარს რაც შეეხება, არის ყარი აब्सოლუტურად, ზე დასაზღვარს რაც შეეხება, ძალიან კარგი შანსი რომ ყოველი ახალი მაქსიმუმი მოდის ქევით. ანუ, ოდესაც ბაზარი მიდის ზევით, ბაზარს არ უშובენ, ფენა მაქსიმუმზე მაღლა. ერთ გარათი ჯერენ ამნიშნულს ცოტა ქევით. და შემდეგ ისევ მოდიან და არtყავენ, ასე ვთქვათ, იატაკს ამ შემთხვევაში, ხო, ქვედა საფარს. აი ზუსტად აი ეს მოდელი ახლა თქვენ რასაც უყურებთ. ეს მოდელი ზუსტად არის სამკუთხედის მოდელი. რაც მიუთითებს ერთ გარათ იმას, რომ ყიდველები და გამყიდველები არიან ძალიან დაჯახებლები პირდაპირ გაგები ერთმანეთს. აი კონკრეტულ სიტუაციაში მკითხველებსაც აწყობთ რომ დაიჭირონ ფასი და არ გაуშონ ქვევით, იმიტომ რომ ეტყობა აგროვებენ რაღაც დიდ პოზიციას, ეს არის 4 საათიანი გრაფიკი. და როგორც ხედავთ, ფაქტიურად აა წინა თვითდან, იანვრის ბოლოდან დაიწყო ეს ფლეტში შესვლა ბაზარმა და დღემდე მოძრაობს ფლეტში. ну საერთო ჯამში ფლეტია, თუმცა. გრაფიკული მოდელების მიხედვით, ესა სამკუთხედი. гадаვიდა ესე ვთქვა ფლეჩი სამკუთხედის მოდელიში. პიტულებს არ აწყობთ, როგორც წარმოიყვნენ ბაზარში. თან მიდის ეს უკვე საკმაოდ დიდი ხანია, ხო, 20 20 დღე არის დაახლოებით. და შესაბამისად, რა თქმა უნდა, რაც უფრო დღეების მიხედვით ფლეტი დიდია, ხო, მით უფრო, რა თქმა უნდა, Წვრი ფული გროუდება. ეს ერთგვარად გავს რაღაც ზალის დაgrowებას. რომელსაც აუცილებლად ექნება გარღვევა साइट. ნუ რაღაც მიმართულებით. მეორე მხრივ, ჩანს ის რომ გამყიდველები ცდილობენ რომ დააწვნენ ბაზარს და გაარღვიონ აი ეს მყიდოლების ਖედა ზონა. შესაბამისად, რადგანაც ცდილობენ რომ დააწვნენ ბაზარს, ისინი არუშვენ თავისი პოზიციაზე ზევით ბაზარს. ანუ ყოველი ახალი მაქსიმუმი, მაქსიმუმი როგორც ეს გამყიდველების ერთგვარი ზონა قويლი ახალი მაქსიმუმი, ძინა მაქსიმუმზე დაბლად გება. და შესაბამისად გვაქვს აი ეს სურათი, რაც რაც ახლა ახლა უყურებთ უშუალოდ და რაც ახლა აკვირდებით. და სწორედ აი ეს იქნება ძალიან კარგი მომენტი. ანუ კარგი მომენტი რისთვის, რომ რეალობაში დოლარი კანადური დოლარის წყილზე არ უნდა გავუშვათ ეს ესეთი ასეთი მომენტი და უნდა კარგად დააკვირდეთ, რა სიზავს ბაზარი. თუ ბაზარზე შეხედავთ რომ გაიღვა რომელიმე مخარი مخარი მოხდა მისი რეტესტი და ასე შემდეგ აუცილებლად ჯობია შევიდეთ იმიტომ რომ ერთგვარად გამოჩნდება თან პატარასტობით აქ დიდი სტობების საერთო ჯამში ნუ საბედნიეროთ არ ჭirdება ხოლმე ერთგვარად გამოჩნდება რომ რომელიღაც مخარემ გამოიმარჯო მაგრამ აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში რომელი مخარემ გამოიმარჯო ჯერ არ ჩანს ჯერ კიდევ მიდის დავა, ერთგვარი დავა მიდის ხარებს შორის. ამიტომ ლოდინი არის ერთგვარად საჭირო. დოლარი, იაპონური იენი. მივდივარ ძევით, საინტერესო ის არის, რომ გავცდით ფაქტიურად 2018, 19, 20, 21 წლის მაქსიმუმებს. ჩამოვაყალიბეთ ახალი მაქსიმუმი და ту ара 21 წელს მაქსიმუმს მე მგონი არ გავძვდით. 21 წელს მაქსიმუმს ვერ გავძვდით. არა, გავძვდით 21 წელს მაქსიმუმს. ეს არის უკვე 22 წელი, ანუ აქედან იწყება უკვე 22 წელი. შესაბამისად, չმოაყალიბოთ ჯერ ერთი მაქსიმუმი, მეორე მაქსიმუმი. ნუ წელს დასაწყისშივე չმოაყალიბოთ ეს მაქსიმუმები. ახლა სადაც მიყოფებით, ეს არის კიდევ, აი აქ პატარა ესეთი აა, ძინა ღობის დონე, ეს არის 2017 წლის ერთ-ერთი მაქსიმუმი. აა, აქ საინტერესო რა არის, რომ რა თქმა უნდა, ეხა აქ ფული არ დევს. ეს არის ფსიქოლოგიური მაქსიმუმი, ესე ვთქვით. აქ არანაირი ფული არ დევს, ეხა არავინ დაიჯეროს, რომ 2017 წელს ხუთი წლის წინ ვიღაცა იმ სხვილმა ბანკებმა და ასე შემდეგ, დადეს ფული და დღემდე უდევთ იქ ფული. ა ესეთი რამი შეუძლებელია უბრალოდ არ არსებობს რა. ანუ შეიძლება სადღაც აქციებში არსებოს ესეთი რამ, მაგრამ ჩვენთან არ არსებობს ესეთი რამ. შესაბამისად, რადგანც ფული არ დევს და ასე შემდეგ, ესა ფსიქოლოგიური მომენტი და აი ამ ფსიქოლოგიიდან გამომდინარე, შეიძლება ბაზარი დაიძ្រას COVID. ერთადერთი რაც კი აქვს ბაზარს ახლა დარჩენილი, ეს არის 2016 წლის მაქსიმუმი. როდესაც აი 2016 წელს მოხდა ესეთი ახტომა ზევით საკმაოდ დიდი ტრენდი იყო მაშენდა საკმაოდ ესეთი სწრაფი მოძრაობებით ხასიათდებოდა. ნუ საერთო ჯამში მე მგონია რომ ბაზარი მიაღწევს ამ მაქსიმუმს ამ 2016 წლის მაქსიმუმს და გაწდება კიდეც. მაგრამ აი ამ ეტაპზე, აი ამ ეტაპზე ასეთი რამ ჯერ არ ჩანს. პირიქით ბაზარი გადავიდა ერთგვარად თუ აი აქ მიდიოდა მაგალთა ძალიან კარგად, აქ მიდიოდა ძალიან კარგად და ასე შევანო strafi mozdraobebit khasieatdeboda impulsi და რაღაც უფრო ყარი მოzdraobebit khasieatdeboda და ხარდაჭერის ზონები გამოკვეთილი იყო, წინაღობები ცოტა ცოტა არ იყო გამოკვეთილი, რაც მიუთითებდა იმას, რომ ვთქვათ, მყიდველების ესე ვთქვათ, მიწოლა უფრო კარგად ხდებოდა და ასე შემდეგ. ასე შემდეგ, აქ ჯერ ესეთი რამე არ არის. აქ ჩანს კიდეც რომ 115 ნიშნულზე ვართ, ანუ ერთგვარ ნულოვანი დონეზე ვართ, მოთავსებულები და საერთოდ ნულოვანი დონე არ ამარტო ის ის დონეები, რასაც რაც მე მოგიყევით, არამედ ის ის ესეთი დონეებიც არის, როგორც ესეც ეძახიან დიდ ნულოვან ციფრებს, ანუ მაგალითად 110, 115, 120, 125 და ასე შემდეგ. იგივე, მაგალითად, ევროდოლარზე, ვთქვათ, 1.10, 1.15, 1.20, 1.25 და ასე შემდეგ. ქვევითაც და ზევითაც, რა თქმა უნდა, ხო, ციფრების ქვევითაც და ზევითაც. და აი აქ 115 ნიშნულზე ვარ. აი ამ 115 ნიშნულის გარშემო მოძრაობთ ფაქტიურად. ნუ გადახრა სადღაც 50 პუნქტით გვა, ზევით, ქვევით, აი ესეთი 50 პუნქტით. აქ ახლა საინტერესო რა არის, რომ ა იაპონიას აწყობს თუ არა ეს კურსი? ერთმხრივ ესეც საინტერესო, ხო? ანუ ეროვნული ბანკი დაარეგულირებს თუ არა ამ კურსს? ესეც საინტერესო. თუ დაარეგულირა კურსი, ჩვენ მივიღებთ დაღმავალ ტრენდს. აუცილებლად დაღმავალ ტრენდს, იმიტომ რომ შესაძლებელი აქ, ну, აქ დოლარის იენის წვლილი არის და დოლარი مقარდება იენასთან, შეიძლება ესე ვთქვათ მივიღოთ ის რომ ინფლაციის დონე გაიზარდოს ან რაღაც არასტóri მემართულებები აიღოს ყველაფერმა და ასე შემდეგ. შეიძლება იაპონიას აწყობს ახლა ახლა ესეთი თქვათ მიშובה კურსის რომ აი საერთაშორისო ექსპორტზე გაიტანოს თავის აკონელიი უფრო უკეთესად კარგ ფასად და ასე შემდეგ. ნუ ნახავთ ამას აუცილებლად ეს ყველაფერი იენაზე აისახება. тумца ихла ам моментистус, хо, мозраобагадави да рагас цота ар ипос аи эсети рбил мозраобებში уфро, рагас талга, коррекция талга, коррекция, аи рогул вуло сами талга коррекция ар есть ихла. ахла да, эрт-эти сигналы, саерто джамщи, ро ту коевит ჩამოვა ბაზარი, ხო? თავისთავად იქნება, ახაც რო დავაკვირდეთ, ძალიან კარგი შანსი ამ დონის გარღვევა თავისთავად იქნება. შემდეგი აი ამ დონის გარღვევა, ანუ ფაქტიურად 112.50-ის ქვევითו ჩამოვა ბაზარი, ნუ ეს საკმაოდ შორს არის ჯერჯერობით, ხო? აა და სადაა 250 პუნქტის ქვევით თუ ჩამო რა თქმა უნდა ჩვენ დაღმავალ ტრენს მივულობთ მაგრამ აქვე ხა შიგნით ღი შიგნითაც აი კويرის შიგნითაც ხო აი 4 საათიანი გრაფიკი გვაქვს აკადს თქვად გამოჩნდება პატარ-პატარა ესეთი დონეები ხო თუნდაც აი ეს 115 ნიშნული და ამის ქვეშ თუ მოვეკეცით არ არის ესე ვთქვათ გამორიცხული 113.50-ამდე ანუ შემდეგ ქვედა დონემდე უკვე წამოვიღოთ ჩვენი თავი და შესაბამისად მივიღოთ დაღმავალი ტრენდი. ერთგვარი დაღმავალი ტრენდი. ნუ დღის ნუ საშოალო ტრენდი, მოდი ესე ჩავтол და ამ პატარა ტრენდ. ესე ასე ვთქოთ და აი ახლა ამ მომენტში ჯერჯერობით რაღაც 115 ნიშნულს ასეთე ამყარებენ მყიდველები და ესე გამოდის ის რომ მყიდველებს კიდე სჯერათ, ასე ვთქოთ. ა დოლარის სიმყარე რომ წავა ბაზარზე და შესაძლებ მოსაც შეიძლება წავიდეს კлау, ესე ვთქვათ, ზევით, მაგრამ ნუ დავაკვირდეთ 115 ნიშნულს, რაც შეიძლება გრაფიკულ მოდელებს, ვისაც აინტერესებს. აქ ჩვენ გვაქვს ერდვარის სოლი და თუ მოდი უფრო ზუსტად დავსვავ, იგივე უნფის ტალღასავით არის აქ და არის გამორიცხული რომ радганს ტრენდის მიმართულებით მივდივართ. აა და რადგანაც ესე ვთქვათ, გვაქვს საკმაოდ ესეთი ძლიერი სიგნალი, რომ შეიძლება კიდე ზევით წავიდეთ კიდეც. აა არ არის გამორეცხული 114 60 დაახლოებით, იყოს მოзраობა ქვევით და თუ შეтряალდება აქედან მოзраობა, შემდეგ შეიძლება განვითარდეს აგმავალი, ესე ვთქვათ, დონ, აი ეს აგმავალი მოзраობა, ну, სადამდე 115 50, 116 50-მდე დაახლოებით დაახლოებით ვიზახე, აი მაქსიმუმ მაქსიმალურ, ესე ვთქვა, დონემდე. დააგვირდეთ ამ მოძრაობასაც. აა ხო, და ა აქ მინდოდა აი მეთქვა, კიდე სამკუთხედის მოდელი, ხო? აბათону ხედავთ სამკუთხედის მოდელსაც. გასაგებია რომ ეს ესე ვთქვა, газвра ა ჩვენი ძინაყობის დონეზევით, თუმცა სამომთ ხარგა შანსი რო ერთგვარი მანიპულაცია იყო და კлауშ ეინარჩუნე ზეზდონე და მე რე ხედავთ ხო? აი გარღווה, ტესტირება, ზევიცვლა და შემდეგ ჩამოაყალიბა რამდენთვიანი ტრენდი ახავა გეტყვით. ეს არის ა მეათე თვე, მეათე თვე, ანუ ოქტომბრის თვიდან დღემდე აღმავალი ტრენდი არის და მთლიანობაში ნუ გაიარა 500 პუნქტამდე, 500 პუნქტამდე. 490 პუნქტი. ა ფაქტიურად იანვრამდე. შესამამისად აი სამკუთხედის მოდელი, ესე მუშაობს. ხო და კიდე სადღაც ხო სადღაც კი არა აქ ბიტკოინზეა მქონდა სამკუთხედის მოდელი, ერთ-ერთი სამკუთხედის მოდელი ოღ აქ აბატონო, ხედავთ მიწოლિત პოზიციებს, ხედავთ როგორი გარღვევა მოხდა. უბრალოდ აქ არ მომხდარა 1 რამ, რეტესტი. აი ამ დონეზე რეტესტი higher שיვე ჩმოაყალიבה ეგრეთ წოდებული აი ამას price action შეეწოდება ბაზა და ეს ბაზაც გაარგვია ზევით და წავიდა იღო თავის მოძრაობა. რაც შეეხება bitcoin-ს, bitcoin-ი როგორც ვთქვით, კულა وينარჩუნებს დაღმავალ სურათს, არაფერი ახაც არ შეცვლა. ისევ სურათი დაღმავალი ჩანს, ისე 34-დან, ну 35000-ს მაინც ველოდებით. ჯერ ვართ 40000-ზე. 35000-ს მაინც ველოდები და თუ 35 გაარგდა, რა თქმა უნდა, ძალიან თავისუფლად შეიძლება დაძეს 34000-ზე, ანუ აი ამ მინიმუმზე არ არის გამორიცღული, რომ ბოლომდე ჩავიდეს. ანუ 30000-მდეც იაროს, ეს არ არის გამორიცღული. ამ ეტაპისთვის სურათი არ არის შეცნული. აა და შესაბამისად დავაკვირდეთ, مين შესულია პოზიციაზე sell-ზე, ну сай რაღაც აქ აქ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს უკვე მოგებაში იქნება, საკმაოდ ნორმალურ მოგებაშიც კი. და ამიტომ, ну დაგკურება საჭირო. ну шабатკურას ეს битკოინი მუშაობს და შესაბამისად შეგვიძლია დავაკვირდეთ და ერთადერთი აი ესე ჩავე ფონი მაქვს აქ. нуცა გამოვასწორე ფამ შავფონსაც, ეს არის ეთერიუმი. ну фактически мينда уткваро эфириумиц битკოინთან ერთად მოзраობს ხო არაფრთარ განსყავდებიან фактически მოзраობით ანუ ერდგარდ битკოინი განსაზღვრავს ა მთელი ეს криптовалюტების მოзраობას აი эфиრიუმს რაც შეეხება აქ კითხები არსებობს ესე ვთქვათ საკმაოდ ესე საინტერესო აი ამის გამო აი ზუსტად რო დავდოთ, დაახლოებით ვიზახე, დაახლოებით აი ამის გამო. რამდენი შევინარჩუნებთ ამ დონეს. ა ეს არის დაახლოებით 2830, აი დაახლოებით 2830. ანუ რამდენი შევინარჩუნებთ ამ დონეს. თუ შევინარჩუნებთ ეს დონეს, ნიშნავს იმას, რომ ბაზარი წავა ზევით, მაგრამ რადგანაც მოყოფები დღის გრაფიკზე რადგანაც გვაქვს ესეთი კარგი ესეთი ტრენდები. ბოლო აი ესეთი მოძრაობა იყო და უკუსლა დიდი იყო სხვათა შორის. აა სულა სრულებითაც არ არის გამორიცხული, რომ აი ეს ბოლო კორექციული უკუსლა რაც იყო ესეთი ღрма კორექციული უკუსლა ბოლო ტალღისთვის. აი სა ბოლო ტალღა. ღрма კორექციული უკუსლა რაც იყო ბოლო ტალღისთვის. აა აი საუბრათ ეს შეიძლება იყოს ერდგვარი ტრამპლინი იმისთვის რომ ბაზარი კიდევ წავიდეს ქვევით. ანუ ერდგვარი მოკრფა შეიძლება მოხდა პოზიციების სელზე და არაბაიზზე და შესაბამისად ნუ დაშჭirdათ. ცხვილებს რომ ბაზარი აეყვანათ ესე დონემდე. ანუ ფაქტიურად 3300-ზე მეტი გახდა. ასე დონემდე აეყვანათ. ესე 2000-დან 3000 ა 300-მდე აყვანასაკმაოდ ესეთი ძიმე სურათი არის, მაგრამ იმისათვის რომ დაიწყოს მასებმა შესყიდვა, იმისათვის საჯირო ბაზარზევი დაძრა და ბაზარზევი დაძრა საჯიროა დიდი ფული. შესაბამისად, ეს დიდი ფული ჩადეს რომ ბაზარზევი დაძრან, რადგანაც გაყიდონ თავის პოზიციები, ხო? მე ისინი დაიწყებენ შესყიდვას და ვისგან? ვიღაც ხილებისგან, რა თქმა უნდა, ვისაც აბდაბროული პოზიციები და უბრალოდ უნდა რომ მოიშორო, შეიძლება. არ არ გამوريცყული. და აქედან გამომდინარე, ეხლა ახლა უყურებთ აი ამ სურათს, თუ რა მოხდება. ფასებიც გითხარით, სამკუთხედის მოდელზეც ვისაუბრეთ. მიმდინარე სიტუაციაა შაბათკويرაზა შეგვიძლია დაუფიქრდეთ ამ მიმდინარე სიტუაციაზე. თუ რამე სურვილი გექნებათ, კიდე შეიძლება რომ თქვათ, განვიხილოთ ხორმე, რა არის არც ეს პრობლემა, ჩემთვის პირადად. საინტერესო ახორმე ეს ასეთი განხილვები თუ თქვენ სხვა რამე ინფორმაციას બ્લોკთ დადეთ ესეც, ესეც საინტერესო ახორმე. იმიტომ რომ არ არსეოს ესეთი, მე ესე ვიტყოდი რომ არ არსეულ წრული ინფორმაცია, ხო? იმიტომ რომ შეიძლება ვიღაც ადამიანი ფლობს ისეთ რაღაც მონაცემს, რომელიც ხვისთვის ახალია და სხვას დაეხმარება. აა ესე ვთქვათ, აა გასაანალიზებლად ბაზრეს, გაანალიზებისთვის. აი სულ ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა მეგობრებო. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, კომენტარები დამიწერეთ აუცილებლად. სურვილებს დამიწერეთ, არ არის პრობლემა. და, ну, ნახოთ მე რა და როგორ იქნება, ხო? იმის მიხედვით გადავწყვეტოთ. რა თქმა უნდა, ვიდეოს, ვიდეობები გაგრძელდება, გაგრძელდება კიდე ვებინარებით, გარკეთემებზე, ну, ახლა აი ესე ვთქვათ ვამზადებ კიდე რამდენიმე თემას ვებინარებისთვის და იმედია ხელს არაფერი ხელი არ შეეშლება არაფერში რომ აი ეს ვებინარებიც გადავიღო. ყველას გისურვებთ წარმატებულ ვაჭრობას და გმადლობთ ყურადღებისთვის.